3-4 საათის შემდეგ. ესე იგი შევამბით, რომ დაიძინა და ძალიან მალე გაიხბიცა. მოდი. Привет, ხარი, გამარჯობა. მეც მიუწექი. ახლა მაქვს როგორი მდგომარეობა, ისეთ მშია. და მინდა დაჭრილი პომიდორი. არ ვიცი. თუ გაქვს. კი. თუ თქვენ გაქვს ეგეთ სიყვარული, მე მიყვარს ძალიან დაჭრილი პომიდორი. სარიელი დაჭრილი პომიდორი მარილით, ხახვით და წიწაკით. მე ვწვის ამ სუპერი. შეიძლება იყოს საერთოდ იმის გარეშე. ბაბა. ხახვის გარეშე, ანუ წიწაკა, მარილი და პომიდორი, მე როგორ მიყვარს ისეთ პური და კაი ყველი. ხო და ეგ მინდა. ასე მაცივარს მაქვს. ადის მოგვი ჩემთან გამარტო. კარგი ბევრი მარწყვი. და ამინდა აია მარწყვიც, მაგრამ ეხა უფრო პომიდორი მინდა. იპრანჭები ხალო. ვიყურე ფილმს. ეგ ამ რა თქვა. ვერ ხარ სისხლიანი სანაპირო თუ რაღაცა. და გადავწყვიტე რომ ეგეთ ფილმს აღარ ვიყურო. რეალურად მაგას მოაქვს შიში. რაც მინდა შიში. მე არ ჭირდება ადრენალინი. იმისთვის რომ შევიგრძნო სამყაროს მშვენება. არანაირი არ ჭირდება. ვაზრობ დავკარგეთ რომ იცოდით ალუჩა როგორ შესაძლებლოა რამდენ ვიტამინებს და მინერალებს შეიცავს. ჟუაქს დაბერების საწინააღმდეგო ეფექტი. მაგრამ ჩემი დიდი სიყვარული მას არ ეკუთვნის ამის გამო. ჯავია ევას მუშავე რაღაცები არ უყვარს მამამისი, უბრალოდ კბილის კენარი. მე უჭა მიდეჭო. ბავშვებიანი სუსუმოდ მიყვარს. სანამ არის უჭა. მეხდება ხო ესე, ჩოკასალო. რამდენიმე ადამიანმა საყვედური დაწერა, ვიჭრით მას ვიდეოს ქვეშ. გვეგონა რომ მოკლედ შეიჭრიდიო. არ მინდა რომ მოკლედ შევიჭრა. იმიტომ რომ ევას უყვარს ჩემი თმა და მისთვის ეს არის ანტისტრესი. რატომ შევიჭრა მოკლედ? ძალიან ბევრ ვიდეოს მაქვს ეგ ნათქვამი, რომ ჯერჯერობით მოკლედ ვერ შევიჭრი. ხო და თუ ადამიანი ჩემი მაყურებელია, მან ეგ იცის. არ მნიშვნელობა აქვს ხა? სხვა ადამიანისთვის მე თან შევიჭრი თუ არა. მე მიეცი ფორმა უბრალოდ. და ეგეც შეჭრა. სალაში წასვლა არ მინდა.
რამდენიმე ეგეც დაწერა უარყოფით კონტექსტში წასულიყავია სალონში. ხო და არ მინდა სალონში, არ მეყვარს სალონში სიარული. ჩემი შევიჭრე. ჩემთვის ეს პრობლემა არ წარმოდგა. სხვისთვის კი მითუმეტეს არ წარმოადგენდეს. და დავჭრია ხა პომიდორს, მაგრამ ამოჩი გამა. ეგ ის არის დედაცუ არის კურკა. კურკა. მომე მეორე ჭამე. მაჭამება. მოუტანე ქოთანი დაუდგი, იცის რა ისვიდა თარი, მაგრამ არ მოსწონს, არ უნდა. არ ეკარება. წავიღე საპირფაიეშოში დაუდე და სუ მომყვება ხოლმე, ხო და ეხა ეგრო წავიღე, იქ იმიქრა მე არ დამსვასე ეგო. ხო და არ გამო, არ გამომყვაკე, ჭოლოპინი იქ გაიქცა მეორე თავში. არაფერს არ დავაძალებ. თითო რაც დრო მოა, მქონდა ყველაფერს აქ თავისი დრო. არც ერთი ბავშვი არ დარჩენია. ჯამრთელი ლაპარაკის გარეშე საძრონება აქ ნორმალური, სიარულის გარეშე და პამპერსით. როცა ხედავ რა ბავშვი ჯამრთელი. და გონება მშვენივრად უჭრის. ის კი არა ეჟმაკობა ხასიათებს. ვეი მე შევჭამე ხა იმას. ვეი მე და საყვარელი ხა. რატო ხარ ეგეც საყვარელი? ჩამოგივი და წვენი. მაგე წვა? აღარ გინდა? აღარ ჭამე ხა. მოდი მოგბარ. მოდი. არაფერი აღუჩა ჭამა ჭამა და ნაბოლი არის. ეს არის ის შეება კიდეც. ამაი მაი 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 მაი. ფოქსმენი სიცივეს გაზაფხული სამუდი შეცვლის. გაზაფხულს მოაქვს საოცნელო თბილი დარები. ჩემს გაბენულ გულს შენი ნაზიხვის ტემპი აძლევს. შემეხმიანებ მხოლოდ აღას გემუდარები. საღამოს თბილის თოვლის ფარჩა მისდევი წაწერს. ცალუბილში ატანს დასავლეთის ციხარები. ჩემს გათოშილ სულს მხოლოდ შენი რიმილი შველის. გამოანათემ ხოლოდ ამას გემუდარები და ახლა როცა სამგეშოს სიკვდილი შემსჩა და ახლა როცა შორით ისმის მწუხრის ძარები სამარის კართან შენი სევნის ორიო წვეთი უკანასკნელად დავაკურე გემუდარები ქალაქმიონის გავლენა დაბეჭირე უყვარდა ხო ამ მერცელ მაგრამ უკანასკნელად
კარგი ლექსი. Так что так, да. Ну, а ну. Ага. Карги ლექსი. Ай, ხო არის სული სანარეკლი ამადამი. Სულ ყველაფერი ვისაც. Ах, სული შემეხ ეს არ გეცნობა, შემეხმიანე მხოლოდ ამას გეუნდარე. მეცნობა. ბატო ზარი გამო. ნუ შეჭამთ მის ხმოლი. ეზარები. რა არის ეს? რაი? გამჟავია. საქარია. მაიშავია? Я не знаю, га-га-га, не читай, знаешь, больше я без книг. Га-га-га? Ага. Там супеш чама да ецо. Ис როგორია ის? ნახევარი დათო. აა. მას უკ მაშერამ და. ერთო აა ხუთი შეჯი. ამ ნახუთ. ბულსა. ნა. ხარალი ગઈ? Belas, Belas, Rafael, Cocosis, Rafael, Chandler, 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 Ай, ах, ты садишься. Садишься, садишься. Ой, карет, схела, чахутлова. Эва, гамови ванет. Хода. Эха, рацунда, и сарисром. Ирвинос, титон, ярос, мосинджос, тауси, залеби. Гаре, мосан, мимар, себашида. Састика дар мостан се გამოედი თუ რა თუთაში ჩაჭრი ანუ იქ ჩამოჭდა რა ეს პატარა იმაზე ჩასასვლელი იქ თუთა იყო ბევრი და შეიქ ჩაჭრა ხო და გამოუცვალე მე რა იკა მაიღო ნაყი და მე ვეწვა ხო იმისთვის რომ ხელში წაყვანი გამოიღო რა ის ისე დაინახავს ნაყი გულ გრილი ვარ ხულტუფელი გულ გრილი ვარ და შევა ამის მიმართ და ეხა ბულვარზე მივდივარ და იქ ისე ირნოს თავის ფეხით რა ლამაზად ჩანს აი ეს მიყვარს ეს ჩანს
მაგრამ ძალიან დახუჩული, ანუ ცხელა ძალიან უკვე. აი ამებს უნდა გავცდეთ გადასასვლელად. ხალი ზაცი მასკნა. Где таси? Где трое завидят, зовут? Сай завидят. На меорна бичи, когда сухта захтен, да все вияро. Чем тут сминда? Рагац, рагаце. Да? Да, все сминда. Ан, я сейчас сминда, как будто еще агрессия хали. Да? Айса. აი აი არა ნორმალურები ვიტრით ვერ გადაეჩვენენ სიალს გადავირიე რა. საცხობის სურნელზე უბრალოდ მეკეტება. აქ მივიდეთ თუ ზემოთ წავიდეთ? ჯერ აქ მივიდეთ, მე და ზემოთ წავიდეთ. დასვი რა, გიხოწები, დასვი. დასვი. იკა. დასვი ბავშვი. დავიყვანოთ? ესე. ხო, სვრის. ესეც დასვრილია, кайფეხებით. არა უშავს. მოდი დედა, ხელი მე მომკიდე იმას, რა თქვია, რომ გიჭირდა. მე მომკიდე ის წაგაქცევს. ნელა, ნელა, არ უნდა ძალის გამოყენება, არა. გიჭირდები ესე რა ვიდი. ძალის სიუხვით არ გამოვირჩევი დღეს და ხო. ბავშვს უყურებს. სად არის ბავშვი? თავის დავარდნილი ფოთოლი, აი ფოთლები უყარს. ხო გაქვს დედა, მეტი არ გინდა. არა, ახას არ მოგიწყვიტავ, აი ისინი აიღე. არა, არა. აი შენი. აი როგორი ამინდია. სუფთა სახლი აქვეა და შევიდე აუცილებლად. და სუფთა სახლში ხოდავე. აი. სუფთა სახლში შევედით. ვუყიდე კბილის ჯაგრისი, ჩემთვის უყიდე რაღაცა აცები და გამოვედით. ახლა ნუ
არით მენს იქოს სამჯერ წაიქცა ირაზე ამ თელი ამბავი და ხო და დაიღო და იქვინე ხო და ისე რა ქვია მე რა გამოვედი და ეს პარკი მოგვა ჩაიხედაში ძალიან დიდი ამბით ეტყობა ელოდა რომ რამე კბილი იქნებოდა რომ არიყო და რომ მოხსნა პირი და ხეწებოდი გამშვიდი მეთქი და შევედით და ხეს ვიყიდით ლიბრეში მე აი ესეთი ამბავი დაგვეწიანი და ჩამსახა საღამოს ამ დროს უკვე ცარიელია ავტობუსები ახებთ რა ვიყით. ეს ორი ცალი აქციაში იყო. ორი ცალი იყო 10 ლარი. ეს კბილის ჯაგრისები. ეს კბილის ჯაგრისები. და ეს ევასთვის ვიყით. აი აქ რო ვიწრო იყოს 2-დან 5 წლამდე. თასა ყენებელია. ესეთი ხარბუკელა და უყიდე კოლგეიტის კბილის პასტა 0-დან 2-მდე უყიდე. ჩაყლაპვარო შეიძლება ეგეთი. ჭირვადე საღებავის გარეში ჩემ კაი განის სუნიც არ აქვს